auxiliadores, têm muito recado. Ou Portugal, já-se razeação paritária em corrupção. Madlova, მოწვევისათვის მივესალმები მსმენელს და მაყურებელს. Მას მერე რაც შეიცვალა ხელისუფლება, ახალმა ხელისუფლებამ დაიწყო ამ მიმართულებით თავისი საარჩევნო დანაპირების განხორციელება და მართლაც დიდი შრომა გაწია მან ჩვენთან ერთად და სხვა პოლიტიკურ პარტიებთან ერთად, სხვა პოლიტიკოსებთან ერთად, რომ საზოგადოებისთვის ჩამოეცილათ ეს მატერიალური ტვირთი და ბავშვებისთვის დაერიგებინათ უფასოდ საშუალო სკოლის წიგნები. Ძალიან გახარებულები ვიყავით, მონაწილეობას ღებულობდით ყველა ეტაპზე აი ამ კანონისა და აი ამ პროექტის განხორციელებაში. ერთ-ერთი პროექტი იყო ისიც, რომ საჯარო სკოლებს რატომ უნდა დაურიგდეთ, იმიტომ რომ ღარიბებზე, ღარიბ მშობელზე გამოყოფილი ფული რატომ უნდა წაიღო საჯარო სკოლაში მიყვანილი ბავშვის მშობელმაო და ასე შემდეგ. მოკლედ მოხდა რაფინირება ამ კანონის, წავართვით იმათ ეს ფული და მთლიანად გადავეცით საჯარო სკოლებში მოსწავლე ბავშვებსა და მათ მშობლებს. ძალიან მშვენიერი ევროპული დონის კანონი შეიქმნა, რომელიც ძალიან გაახარა მილიონობით ბავშვი და მათი მშობელი. მაგრამ მიუხედავად ამისა, ქვეყანაში არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებიც ბავშვების ემოციაზე, მშობლების სიდუხჭირეზე და მშობლების ემოციებზე, ბავშვებისადმი სიყვარულზე აკეთებენ ფულს. ხდება ისე, რომ პედაგოგები ზოგიერთ სკოლაში სთავაზობენ მშობლებს, რომ შეიძინონ სხვა ლიტერატურა და ასაბუთებენ ესე, რომ ეს ლიტერატურა უფასო ლიტერატურაზე უფრო კარგია. ეხა მე თქვენ გეკითხებით, როგორ შეიძლება თქვათ მაგალითად პირველ კლასელის მათემატიკის წიგნი, რომელიც შეარჩია განათლების სამინისტროს კომპეტენტურმა კომისიამ იმისათვის, რომ ეყიდა ეს და დაერიგებინა ბიუჯეტიდან, შეეძინა და დაერიგებინა ბავშვებისათვის, რატომ არის უფრო უკეთესი იმ წიგზე, რომელსაც ავალდებულებენ, რომ იყიდონ მშობლებმა? ნახეთ როგორი მდგომარეობაა. ეს ყოველივე მოქმედებს პირველ რიგში ბავშვის ფსიქიკაზე. ყველაფერი შეიძლება ვაპატიოთ ადამიანებს, ყველა ცოდვა შეიძლება ეპატიოს, მაგრამ ბავშვებზე ესე მიზანმიმართული თავდასხმა და მათზე გაკეთებული ფული პრაქტიკულად უპატიებელია და არ შეიძლება ამისი პატიება. სკოლების პედაგოგები სთავაზობენ ბავშვებს, რომ ერთ შემთხვევაში, რომ ეს უკეთესი წიგნი შესაძენია და ვინც ვერ შეიძენს, ვერ შეიძენს, და ნახეთ რა ხდება. ხდება ბავშვების დახარისხება. ერთ კლასში ნახევარი ნაწილი ბავშვების ხედან, რომლებიც სწავლობენ სახელმწიფოს მიერ ნაჩუქარი წიგნებით, მეორე ნაწილი სწავლობს უკვე ნაყიდი წიგნებით. მეორე შემთხვევა არის, რომ ეუბნებიან, თუ ყველა არ შეიძენს, სხვა, ეს მეორე სკოლაზე ვამბობ, ეუბნებიან, რომ თუ ყველა არ შეიძენთ ამ წიგნებს, მაშინ საერთოდ, ნუ არ ვიყიდოთ და ვიყიდოთ, ვიმუშაოთ და ვისწავლოთ იმ წიგნებით, რომელსაც გვაძლევს სახელმწიფო. მაშინ ის ბავშვები ამ ბავშვებს ზდებენ ბრალს, რომ აი თქვენს გამო, იმის გამო, რომ თქვენმა მშობლებმა ვერ შეიძინეს წიგნები და არ აქვთ ამისი ფული, ჩვენს უძულებული ვართ ვისწავლოთ სახელმწიფოს მიერ ნაჩუქარი უვარგისი პედაგოგების მიერ ნათქვამი უვარგისი უხარისხო წიგნებით. აი ბავშვებში ეს ფსიქოლოგიური ტერორი ეს არ არის საპატიებელი, ამიტომ ჩვენ მივმართავთ განათლების სამინისტროსაც და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ხდება ქვედა დონეზე. ქვედა დონეზე, აი რაღაცა ტვინ გადატრიალებული ფულზე დამსუნაგებული ვიღაცების მიერ მიიღონ მონაწილეობა სამინისტრომ აი ამ კორუფციული სქემის ხელყოფაში, ანუ მუშაობს კორუფციულ სქემა და ასევე იმის გათვალისწინებით, რომ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით საკმარისი არის დანაშაულის ზეპირი განცხადება, აგერ მიუმართავ პროკურატურას, გამოიძიოს ეს საქმე, ვინ რომელი ადამიანები ეს სტამბა იქნება, ბუკინისტური მაღაზიები იქნება, პედაგოგები იქნებიან, თუ ვინ მოიფიქრა ეს სქემა და ვინ სარგებლობს ბავშვების ფსიქოლოგიური ტერორით ფულის კეთება, აი ვინ აკეთებს ამ ფულს. შესაბამისად დასაჯონ ისი ადამიანები. ანუ თქვენი ინფორმაციით ეს ხდება პირველ
Ара, ара, упро дабакла, хо, марто пирвел класебзе, ара, арис пирвели, меоре, месам, ара, зеда класебзе, верубеда, вен, етхоба, укве, бавшебс верубеда, митро, бавшеби, худеби, ан, укве, магад, мет, хутмет, текшмет, чудмет, слис, гогоби, да бичеби, худеби, ан, амшин, тховаши, матим, гарибим, шоблеби, ки ара, ариан, дамна шавеби, ариан, гаумац, гари, адамияне, бида, пида, пишете, вазе, гададиан, педагогепта. Амитом магал класебши верубедален, ай таматебит цигнебис, ай таматебит цигнебзе каргат гамигет ар арис саубари. Саубари им цигзе ро, ай магалитат пирвели класис математика да игиве пирвели класис математика унда шеицино сва он сва авторис миер дацерия. Пирвели класис математика шицира цария, ай магалитат эс арис минуси. Ეს არის პლუსი. Ანუ შეუძლებელია, ай შეუძლებელია ай ისეთი დიდი სხვაობა იყოს. Ром педагогма гадацვიტოს რომ უფასო ციგს ჯობია ეს ნაკიდი ციგნი მაგრამ თუ მართლა მასი არის მე არა ვარ სპეციალისტი ამ დარგის თუ მართლა მასი არის მაშინ ეხა იმანს განათლების სამინისტრო ეს ციგნი რატო აირჩია ან კაი თუ აირჩია და თქვა იმ პერიოდში არ იყო ეს ციგნი და ეხლა გაჩნდა მაშინ განათლების სამინისტრომ ეს ციგნი იყიდოს მოკლედ აი ესეთი აი ამ კანონის იმაში რაღაცა ესე რომ ვთქვა ჯარგონით ლაზეიკაში იბ ვიღაცები დღეს ბავშვების ხარზე აკეთებენ ფულს. კიდევ ერთი თემა რომ შესახებაც მინდა გითხოთ, ეს ეხება ევროპული საქართველოს მოწოდებას ოპოზიციური პარტიებისადმი. ევროპული საქართველო მოწოდებს ოპოზიციას რომ დააფიქსირონ მათი პოზიცია, რომ ისინი არ შევიდნენ კოალიციაში ქართულ უცნობასთან და არ ჩამოყალიბებენ მათთან კოალიციურ მთავრობას. მემორანდუმის შექმნა ძალიან სწრაფად ამასთან დაკავშირებით. როგორი აქვს თქვენი პარტიის პოზიცია? ჩვენი პარტიის პოზიცია არის ასეთი. გაოგნებულები ვარ და გაოცებულები ვართ, თუმცა არც ამაში არაფერი სიახლე არ არის, როდესაც თუნდაც ევროპ-ნაციონალური მოძრაობის ან ევროპული საქართველოს წარმომადგენლები, ლიდერები დეკლარირებულად აცხადებენ, რომ ოპოზიციო ხელისუფლებასთან არ თანამშრომლობენ, მაგრამ კორიდორებში და კულუარებში პაპკებით ძალიან სასიხარულოდ დარბიან ხოლმე მათ კაბინეტებში. ასე რომ ჩვენთვის ეს სიახლე არ არის. საზოგადოებას თვალს უხევენ და აჩვენებენ, რომ თითქოს ისინი ძალიან დაპირისპირებულები არიან ხელისუფლებასთან, სინამდვილეში კი აი ესე ცდილობენ, რომ მათ კაბინეტებში მოხვდნენ და რაღაც პროექტებზე პროექტში მიიღონ მონაწილეობა. რაც შეეხება აი ესეთ პოლიტიკურ ფანდს და ხრიკს, მე ვფიქრობ, რომ ეს არის იმისათვის გაკეთებული, რომ უფრო მეტად გაძლიერდეს ნაციონალური მოძრაობის ფლანგი. ამას რა თქმა უნდა ჩვენ არ დაუშვებთ, ჩვენი პარტია და ჩვენი მსგავსი პარტიები, ამიტომ ჩვენ შემხვედრი აი ესეთი მემორანდუმი გვაქვს, რომ პარტიები, რომლებიც ჩემლენ პარლამენტში მომავალ წელს საპარლამენტო არჩევნების დროს ხელი მოაწერონ იმაზე, რომ არ ითანამშრომლებენ ქვეყნის საზიანოდ ნაციონალურ მოძრაობასთან და მის განაყარ პარტიებთან. ესე იგი, ის პარტიები, რომლებიც პოლიტიკულ კორელაციაში არიან ნაციონალურ მოძრაობასთან, ისინი ავტომატურად, რა თქმა უნდა, კორელაცია ნიშნავს იმას, რომ თუ უფრო წინ მიდის ნაციონალური მოძრაობა, ისინიც შესაბამისად წინ მიდიან. და აი ამის ხარჯზე ისინი ქვეყნის კეთილდღეობას, ქვეყნის მდგრადობას ანგრევენ, ანგრევენ იმ დემოკრატიულ ღირებულებებს და იმ დემოკრატიულ ინსტიტუტებს, რომლებიც აქამდე შეუქმნია სხვადასხვა ხელისუფლებებს და პირველ რიგში ხალხს და საზოგადოებას.